Ούτε
ძეგლებით საქართველოს თავისუფლების სადარაჯოზე. კიდევ ერთხელ დაგვასწრებთ მათ. Сказать, Грузию на колени не поставит ни Шеварднадзе,
Ისინი ლაპარაკობდნენ იბერიურ-კავკასიურ სახლზე, ეს საძის
მეგობრებო. ისინი ამბობდნენ, რომ თავარი ფაქტორიო სარწმუნოებაო, რომლის გამოც ჩვენ ამ იბერიულ კავკასიურ სახსო ვერ გავაკეთებთო და თურა უნდა ვიოცნებოთ მასო, ვერც ვიოცნებებთო. აი მათი ქრისტიანობა, აი მათი ადამიანობა, აი მათი ქართველობა, მეგობრებო. ეხლა მეგობრებო, ახლა გაკეთდება ძალიან მოკლე ინფორმაციები და ჩვენ უნდა მოემზადოთ უკვე, რომ დავიძრათ შვიდობიანი მანიფესტაციით. გავიმეორებ, შვიდობიანი ყოველგვარ პროვოკაციას აღკვეთათ, აღკვეთოთ ყოველგვარი პროვოკაცია, არ დაუშვათ, არავის არ აღკვეთ. კაცალიერის გენოციდისა შემდეგ ყველანაირი საინფორმაციო და სხვა საშუალებებით მსოფლიოს აცნობეს და უთხრეს, მოამზადეს, წვეთ-წვეთად მოწამლეს მსოფლიოლობ. ქართველი ხალხი არის იმპერიული სულის მატარებელი, რომ ისინი გენოციდ საწყობელო ამა თუ იმ ერისასო. და მეგობრებო, დადგა ყველაზე საშიელი ჟამი დღეს საქართველოში, როცა ეს იქ მომზადებული ინფორმაციულ ბაზას ქართველების მიერ განმარტებები მიეცა ამ საკითხს. და ეხლა ქართველები თანაც ხელისუფლებიდან, თანაც კანონის გადაგებლები აცხადებენ, რომ ქართველმა ხალხმა მოაწყო მაანის და მაანის გენოციდიო. ეს გახლავთ ყველაზე დიდი ბომბის საზიზღარი, რომელიც საშიშროებას უქადის ქართველ კაცს. ჩვენ გვაბრალებენ სხვადასხვა ერის გენოციდს და ამაზე ჩვენ უნდა მოვიღოთ ხმა, ჩვენ უნდა დავდგეთ ერთად და ჩვენ აქ დგომნი და სრულიად საქართველო აი ამ სიტყვების განმეორებელ ყველას და მის გამაძლიერებელ შემდეგ ხალხში და გამხვიებელს მოვთხოვთ საშინელ პასუხს. ჩვენ მოვითხოვთ, ჩვენ კატეგორიულ პროტესტს გავუთქვავთ ყველა იმ ადამიანის მიმართ და განსაკუთრებით იმ ქართველი კანონიერების ეგრეთ წოდებული დამცველების წარმომადგენელთა მიმართ, რომლებსაც ეს სიტყვა წამოწდათ, კი არ წამოწდათ, გამიზრულა თქვენს. აშასე, ჩვენ დღეს აქ 26 მაისს, საქართველოს თავისუფლების დღეს, მოვითხოვთ კატეგორიულ შეფასებას ამ საკითხისას. მოვითხოვთ და გამოვხატავთ კატეგორიულ პროტესტს ქართველი ერის მიმართ ამ უსაშინესი ბრალდების გამო. კიდევ ერთხელ თქვენს პროტესტს უშტის მაღლის აღმართვით მოვითხოვთ. დაიცოდეთ, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ დავიღუპებით, ჩვენ შეიძლება გავწყდეთ, მაგრამ საქართველო გადარჩება. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ დავიღუპებით, თუ ჩვენში სულის წამბირწველი სატანა შემოვა. ათასგვარი სექტანტური და ასე შემდეგ გადაგებლების წყალობით გამოვფხიზდეთ, დავდგეთ მართლმადიდებლურ ქრისტიანობასთან, დავდგეთ საქართველოს სულთან და ეს არის ჩვენი გადარჩენის ერთადერთი გარანტია. იცოდეთ და გვახსოვდეს, არა ამერიკა, არა დასავლეთი, არა რუსეთი, არა ვინმე, ჩვენი მფარველი და ჩვენი გადარჩენი არის მხოლოდ მაღალი ღმერთი და საკუთარი თავი, საკუთარი ერთიანობა. აი ამ გზას ჩვენი სულიერი ერთიანობისაკენ და მაღალი ღმერთისაკენ გაუმარჯოს ძმებო. მე ვარ შოთა პეტრიშვილი, ფიზიკოსი, ინსტიტუტის თანამშრომელი. დღეს 26 მაისს, 52 წლის 26 მაისს დაიმართა მიტინგი, რომელიც მიზნული იყო 26 მაისის დღისადმე ფილარმონიის შენობასთან. მიტინგის მთავარი მიზნები იყო კანონიერების აღდგენა საქართველოში, ხუნტის, სისხლიანი ხუნტის გადადგომა, მერაპოსტავას დღის აღნიშვნა და ყოველგვარი სამართლიანი ბრძოლა ქართველი ხალხისა, რომელიც აუცილებელია დღეს, რათა საქართველოს ხალხი ერთხელ და სამუდაოდ მიაღწიოს დამოუკიდებლობას. როდესაც მიტინგი, ერთსაათიანი მიტინგი დაიშალა,
დემონსტრანტები დაემართნენ კინოს სახლისაკენ, რათა მერაბ კოსტავას ეზოში გამართულიყო მერაბ კოსტავას დაბადების დღისადმი მიძღვნილი პატარა მიტინგი, საინფორმაციო მიტინგი. რედაქციასთან წინ გადაგებობდნენ მხედრიონისა და სისხლიანი მთავრობის მომხრეები, ახალგაზრდები, რომლებმაც ფიზიკური შორაწყობა მიაყენეს ქალებს, ახალგაზრდებს, ბავშვებს, ისინი ჩაყარეს მიწისქვეშა გადასასვლელის კიბეებზე. ყოველივე ამას მე ვაფიქსირებდი ფოტოაპარატით, ფოტოფირზე. დამინახეს და შემდეგ ატეხეს სროლა, ისროლნენ რეურველებით და ავტომატებით. დამინახეს რა, რომ მე ვიღებდი ყველაფერ ამას, უკან გამომეკიდნენ, წამართვეს აპარატი, დამინტრიეს და თვითონმე კი ფეხებით შემდგენდა მცემის. აი, თვითონ ნახეთ, გადაიღეთ რა საქმე. Thank you.
ქართულებს ხოჩავენ და ისინი ისინი ჩაკა. ეს 26 მაისია და ქართულ ვარმა გადაწყვიტა მიელოცა ეს 26 მაისი ჩვენი პრეზიდენტისთვის, რადგანაც 26 მაისს მეოცე საუკუნეში პირველად საქართველოს ისტორიის მანძილზე აირჩიეს პირველი კანონიერი პრეზიდენტი, რომელიც მას შემდეგ, რაც საქართველოში მოხდა სამხედრო გადატრიალება და დამყარდა ხუნტა, კანონიერი ხელისუფლება იძულებული გახდა დროებით მიეთავებინა საქართველოს ტერიტორია და გალისა გასულიყო აქედან. ჩვენ ვიბრძით, ჩვენი ბრძოლა არის მშვიდობიანი, ვიბრძით იმისათვის, რომ მალე დავაბრუნოთ ჩვენი კანონიერი ხელისუფლება და პრეზიდენტი, რადგანაც ხედავთ, რომ საქართველო დაიღუპება ცოტახაში. პრეზიდენტის აქ ჩამოსვლა ჩვენთვის აქვს სასიცოცხლო მნიშვნელობა, რადგანაც ხდება საქართველოს მესამე ანექსია შევარდნაძის ხელით. დღეს 26 მაისის აღნიშვნას ვაპირებდით, ჩავატარეთ მიტინგი და დავიწერით მანიფესტაცია გვინდოდა, ესე იგი, წავგმართა და როდესაც წამოვდით, ისინი დაგვესპირისპირდნენ იარაღით. და ესე იგი, არის დაჭრილები და არიან ნაცემები უამრავი, საშინელი შეურაცხყოფა მოგვაყენეს, როდესაც რაღაც სულ ორიოდე ნაბიჯის დაშორები ზეიმობენ ისინი და კონცერტი აქვს ჩატარებული და არადემოკრატი და საერთოდ დემოკრატის მტერი ბეიკერი ჩამოსულია დღეს საქართველოში და მას სიტყვა სათქმევინდა მე საქართველოს რესპუბლიკის მოედანზე, რომელიც არცნობს ხალხის ნებას და არის შენიღბული დემოკრატიის ნიღბით და ჩვენ ეს უნდა დავგმოთ და ამის დასაგმოთ მივდიოდით იქ და ჩვენ ვამბობდით, რომ გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს, დააბრუნდეს ჩვენი კანონიერი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია და კანონიერი ხელისუფლება აღდგეს, რადგანაც ეს ყველაფერი უკანონობაა და ჩვენ დავიღუპებთ ცოტახაში პრეზიდენტი აქ არ დაბრუნდა, მაგრამ მოგეხსენებთ, ის მათ არ ჩვენ არ გაგუჩვეს, საშინელი შეურაცხყოფა მოგვაყენეს, ხალხი დავიფანტე და ვიკრიბებით დიდი მამულიშვილის, ესე იგი, როგორც გავგეთ, ბატონ პრეზიდენტს გამოუგზავნია გვირგვინი მერაბ კოსტავასთვის და ამ დიდი მამულიშვილის და ღირსეული მამულიშვილის ეზოში ვიკრიბებით აქ, რადაც არ უნდა დაგვიჯდეს, ჩავატარებთ მიტინგს ჩვენ და აქ არიან საქართველოს სტუდენტები, აგრეთვე არიან ჩაულებრი სხვადასხვა ფენის წარმომადგენლები, რომლებიც ვიხდით, ვზეიმობთ ამ დღეს, მაგრამ ეს დღე ჩვენთვის ტრაგიკულია, რადგანაც ეს დღე სამგზის ბედნიერ ჩვენთვის, ჯერ ესერთი ის, რომ დაიბადა მერაბ კოსტავა, მეორე ის, რომ გამოცხადა 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობა და მესამე ის, რომ ავირჩიეთ ჩვენ პირველად ჩვენს ცხოვრებაში მოგვიხდა არჩევნის საშუალება და ავირჩიეთ პირველი კანონიერი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია, რომელიც ხუნტის თემა არაქართველებმა, ანტიქრისტებმა გააძევეს საქართველოდა და ის ქართველი ერი, რომელმაც 97%-მა, რომელიც და პროცესით გაიზარდა კიდე, რომელმაც ჩვენ ავირჩიეთ პრეზიდენტი, მათ ჩვენ სულში ჩაგვაფურთხეს ხუნტის თემა და ჩვენ იძულებული ვართ, რომ შევაცხდეთ მათ და ბოლო სტუდენტი რო დარჩეთ, უნდა დაბრუნდეთ კანონიერი პრეზიდენტი, რადგანაც იგი არის გაძევებული იძულებით, ქართულ ერს ის არ გაუგდია, ის არის არჩეული ხალხის მიერ და უნდა დაბრუნდეს აუცილებლად საქართველოში. მისი ოჯახი უმოწყალოდ დაარბიეს, მისი ორი მცირეწლოვანი ბავშვი აიძულეს, რომ მათ დაეტოვებინათ საქართველო, ისინი ვერ სწავლებენ სკოლაში, სამაგიეროდ შევარდნაძის და მის
მისი ძმების მეგობრები არაჩვეულებრივად ნებიურობენ საქართველოს და საზღვარგარეთ. და ეს საშინელება, რადგან უნდა დაგვიჯდეს, აუცილებელია ქართველიერი გარეთიადეთ და დავაბრუნოთ კანონიერი ხელისუფლება და პრეზიდენტი. თუ ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი საქართველო, თორე ვართ ამ წუთად მასონების, ანტიქრისტეების ხელში. და ისინი არც მალავენ ამას და გვეუბნებიან რომ დაგხვრეტათ მოკლათ აბსოლუტურად ყველა ვიც კი წამოყვათ თავისუფლების ლოზუნგი. და ეს მითხრა თქვა და ის რომ თქვა ჩვენ შევჩინდით და მიტინგის დარბევთ, ეს არის სიცრუე. ჩვენ შევიკრებეთ ახლა ბატონი მერაბის სეზონში და რადაც ამდენ დაგუჭირს ჩვენ ჩვენებას ხმამახლა გამოვხატავ და ვიტყვით რომ საქართველოს დამოუკიდებლობა ჩვენ გვიდა მხოლოდ მოპოვებული და სხვანაირად წარმოუდგენია ზვიად გამსახურდიას გარეშე და დროზე დააბრუნო ზვიად გამსახურდია. აი ამ ნაძირლებმა მოახდინა თავიანთი თვითკვირი ლიკვიდაცია რომ კანონიერი ხელისუფლება დააბრუნდეს თავის ერთთან. ლეჯილი მაქვს? ხუ ეხარა ძალიანად. როდესაც მიტინგი გამართა ფილარმონიასთან, სადაც მოთხოვნები იყო კანონიერების აღდგენის სასისხლიანი ხუნტის გადადგომისა და იმ უკანონობის გაუნებელ ყოფილობისა, რაც დღეს საქართველოში არსებობს, შემდეგ მომიტინგეები დაიძნენ მერაბ კოსტავას ეზოში, სადაც უნდა პატივი მიეგო ბატონი მერაბის დაბადების დღესადმი. როდესაც მივახტოდით რედაქციას, რედაქციის შენობასთან წინ გადაგვეობდნენ, ხაზი უნდა გაუსვა არა ფორმაში პროფესი უფორმო ახალგაზრდები, სამოქალაქო ფორმაში ყოფი ახალგაზრდები, რომლებმა ჯერ ცემა დაუწყეს ქალებს, ისინი პირდაპირ ხელკეტებით და ხელის შეხებით ჩაყარეს მიწისქვეშა გადასასვლელში, ფეხებით პირდაპირ დააგორეს და როდესაც ამ ყველაფერს ვიღებდი, დაიწყეს სროლა. სროლის გადაღების მომენტში მე ორი კაცი უკიდან მეცა აპარატი დამიტრიეს, მე თვითონ ცემეს და დამტრაული აპარატი მომიგდეს, აგერ ნახეთ რა. თავის ძალიან ღირსშესანიშნავი დღე. ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, რომელიც ამჟამად დაწესრულია. ეს არის მერაბ კოსტავას დაბადების დღე, რომელიც ამჟამად დაწესრულია. ეს არის აი ამ წუთში ცირდება ეხლა მშვიდობიანი შეგიძლია გადაიღოთ ეს ყოველივე. These conflicts were cold-blooded attacks on unarmed protesters carried out by Mr. Shevardnadze's own supporters. They took place through January, February and March when Mr. Shevardnadze returned from Moscow, and there were more in April and May. Then clubs and rifle butts and cars began to be used to mow people down. And Western democracies, which had withheld recognition from Mr. Gamsakhurdia's regime, accusing it of human rights violations,
now granted warm relations to this one. Western democracies know all about what's happening here. But they turn a blind eye to the junta's atrocities. Yesterday, James Baker, the so-called father of democracy, arrived in Georgia to cozy up to the junta instead of condemning its actions. And Western reporters, too, were silent about what was happening, although information was not so difficult to find. Warning, all unauthorized rallies will be dispersed. Anybody who shows resistance will get a bullet. Signed, Jaba Yoseliani, deputy chairman of the Georgian State Council. That's one of those junta's leaders. Such individuals would disgrace any nation. Yoseliani shames not only Georgia, but the West as well, for supporting such a criminal. We asked Mr. Yoseliani why his men would not permit peace. Cars drove into the protest rally, and men in plain clothes pulled pistols and clubs from their belts and set about beating the demonstrators. Caught up in the melee, we recognized a friend. Is a fucking whore. We went to a party with the horsemen. When Zvirgin Sakhurdia became president, well, he called himself a president. But we didn't recognize him, of course. He put 80 of our friends, together with Jaba Yoseliani, in jail. Then intelligentsia helped us. Then there was a split between the government and military forces. This is me during the war, and... He was one of the horsemen. There was a young woman screaming as she tried to defend her child from the blows. At this point, the armed men beating the demonstrators grabbed our camera and the serious shooting began. They were beating her.